მოცურავს ეს კიდობანაკი, სადაც მოსია ჩაწვენილი და მოკიდებს ხელს, ესე იგი, რაშია საქმე, რომ ამ ბავშვს აშკარად შია და ამ შიმშილის კვალობაზე, აი ამ კალათაში ბავშვი იწყებს ტირილს და აი ამ ტირილს მიაქცევს ყურადღებას, ეს ტირილი მიიქცევს ფარაონის ასულის ყურადღებას, ბრძანებს კალათის გამოტანას, კალათას გამოიტანენ და ნახავს შიგნით ყმა არის ჩაწვენილი და ამ ყმას შეხედავს, ხო ამ ყმას აქვს რამდენიმე ნიშანი, პირველი ის არის ვაჟი, მეორე ის არის წინადაცვეთილი და მესამე ის არის მოვლილი. ეს არ არის გადაგდებული ბავშვი, ეს არის მოვლილი ბავშვი. ძალიან ლოგიკურად დაასვენეს აქ ფარაონის ასული, რომ ებრაელის ყმა არის ეს. მაგრამ რას ნიშნავს ებრაელის ყმა? აი აქ არის სწორედ ძალიან საინტერესო, რომ ღმერთის საღვთო განგებულება რას აკეთებს ისეთ მეგობრებს, ძალიან ხოთ კარგად დაიმახსოვრე. რაც არ უნდა ცუდი გააკეთო, რაც არ უნდა ცუდი გააკეთო, ღმერთს ვერ შეეწინააღმდეგე, ვერ აჯობებ. რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ რაც არ უნდა ცუდი გააკეთო, ღმერთ იმას მაინც მოატრიალებს თავისი განგებულების აღსასრულებლად. მაინც ასიკეთებს, როგორც უნდა ისე მოატრე. იუდამას რო გაყიდო, სხვა მოსაკლავად რო გაყიდო ღმერთი, იმასაც კი თავის განგებულების რეალიზებად მოიხმარს ღმერთი. აი ყველაფერი, ანუ ადამიანს, როგორ არის ისე ჩვენ ლოცვაში ამოთ გახსოვთ წინა ლექციაზე საუბრობთ ამაზე, თუ არ მახსოვს რომელიმე აუდიტორიას ამ საუბრობდი, ჩვენ მამაუჩვენოს ლოცვაში ამოთ ასეთ რამეს, იყავ ნებაშენი. ასაჭირო ახლა ამისი თქვა. მე რო არ თქვა ის არ იქნება ღმერთის ნება, ღმერთის ნება თუ არ იქნება ღმერთი, ღმერთი არ ყოფილა. როდესაც მე ვამბობ, იყავ ნებაშენი, ამათი ამაში იმას კი არ ვამბობ, შენი ნება შესრულდება. მისი ნება ყველა ვარიანტი შესრულდება. მე რას ვიტყვი რა მნიშვნელობა აქვს? იყავ ნებაშენი ნიშნავს იმას, რომ შენი ნება რომ მაინც შესრულდება. აი ამ განგებულებაში მე ვიყო თანამონაწილე. შენი ნების რეალიზების თანამშრომელი ვიყო მე. მისი მოწინააღმდეგე კი არ აღმოჩნდი, არა, მისი მოტფიალე, მისი მომხრე, მასში მისი ესე იგი აღმასრულებელი აღმოჩნდა. თორემ მისი ნება ყველა ვარიანტი შესრულდება. თუ ღმერთის ნება შესრულდება, ღმერთი ვერ ყოფილა მასში, მოჩა და გათავდა. ამიტომ აი აქ ეს დეტალია სწორედ წარმოდგენილი, რომ მიუხედავად ამ ყველაფრისა, ხო, აი ახლა მოსალოდნელია ფარაონის ასულის ბრძანება, რომ ებრაელის ყმა არის ეს და მოიკლას, არა, ფარაონის ასულის აზროვნებაში სულ სხვა ელემენტები იწევს წარმოჩენას. რა არის ეს? რომ ნილოსმა, როგორც წყალობის ღმერთმა, სიუხვის ღმერთმა, ჩემი ლოცვა ისმინა, ეს ბავშვი წაართვა ებრაელს და ვაჩუქამე. მოსე, სახელი მოსეც ასე იზრდება, მო წყალი ისის ხსნა, წყლიდან ხსნილი, წყლიდან ამოყვანილი. ამიტომაც ეწოდა მას, ვინაიდან წყლიდან არის ამოყვანილი, წყლიდან არის ხსნილი, წყლიდან არის ნაწყალობები ის ფარაონის ასულისათვის და ამიტომ ეს ყმა მიუხედავად იმისა, რომ ებრაელის ყმა არის ეგ, სრულიად მართებულად იტყვის ფარაონის ასული, აი აქ ამ ადგილას საკანდებულება გასრულებას, რომ ფარაონის ასული ბრძანებს ის გადარჩენას და რამის მოკლას, რატომ ეს წყალობა მისთვის ღვთისა. კერძოდ იმ ღვთისა, რომელსაც ნილოსი ქვია ეგვიპტეში.